سلام عليكم ربا اكثر من ريت سيكي چون تن არის 97 წელი შუქი არ არის და ფიქსან ვართ და იქით ჩემი მეუღლე და შვილები თამაშობენ და რადგან სპონტანური ვარ და როცა მოდის იდეა მაშინ მინდა ხოლმე რომ ჩავწერო მოდი ვისაუბროთ ერთად ჩემს მეუღლესთან და შვილებთან ერთად იქ ცოტა ხმაური იქნება და არ შეიმჩნევთ არაუშავს მე გავცემ ამ კითხვას პასუხს თუ როგორ მივხვდეთ რა არის ჩვენი მისია ანუ კითხვა შემოვიდა ესეთი როგორ მივხვდეთ რა არის ჩემი მისია მოდი უცხოთ ვიტყვი იმიტომ რომ 13% მაგ დარჩენილი და სინათლეც არ არის ელექტროენერგია რომ დავტენო მობილური და გეტყვით მეგორო ყველაზე მნიშვნელოვანი პუნქტი რაც უნდა გავითვალისწინოთ ჩვენი მისიის პოვნის შემთხვევაში არის ის რომ პირველ რიგში გავწმინდოთ ჩვენი ეთერული სხეული ფიზიკური სხეული და ჩვენი შინაგანი, ანუ ჩვენი გული, ყოველგვარი დაბინძურებული ინფორმაციებისგან. ანუ ლიკვიდი დოგმა. არსებობს ესეთი მოსაზრება, რომელსაც მე მივაგენი, მაგრამ მე თურმე მივხვდი, გავიგე რომ სხვებიც ამას იყენებენ, ტექნიკა, როცა შენ თავთან რჩები და შენ თავს ეუბნები, მე ვარ ნული. ანუ მე ვნულდები. ყოველი რაც ჩემში შემოსულია ინფორმაცია ნული ხდება, ხდებით? ანუ ანულებ ყველაფერს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ თავს კარგავთ, არამედ ყველა ინფორმაციას, რაც კი თქვენში შემოსულა დაბადებიდან დღემდე, ანულებთ. ანუ თქვენ research-ს აკეთებთ, როგორც ესე რომ ვთქვათ. კომპიუტერს ვტვირთავთ ხოლმე, ვაკეთებთ ჩვენი თავის research-ს. ეს ნიშნავს იმას, რომ როდესაც შენ თავს ეუბნები, აი მედიტაციაში შედიხარ და ეუბნები, მე ვარ ნული. ანუ ხმამაღლა არა, მაგრამ ნული რას ნიშნავს, მეგობრებო, იცი, ნული არის ღმერთში გაერთიანება. არ იფიქროთ ის, რომ აუმი არაფერი არა, არა. ეგ არ არის, არ ნიშნავს მაგას. ნულში გაერთიანება ნიშნავს, რომ შენ ნებისმიერ შენგანი, რომელიც ახლა მე მისმენს, შენ ხდები ღვთის ნაწილაკი. ანუ შენ ხდები ნული. ნული ნიშნავს იმას, რომ შენ ახლიდან იწყებ ყოველივე იმის აღქმას ღვთიური თვალსაზრისით, როგორიც არის ამ სამყაროს ხედვა და როგორც უნდა შეგვეძლოს ამ სამყაროს ხედვა. მაგალითად, მედიტაციაში თავისთავთან დარჩენის საგამომშვიდობის ანონა თავისთავთან თქვენ თავთან დარჩენის შემთხვევაში პირველად როცა ადამიანი მედიტაციას იწყებს ძალიან უჭირს იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი ფიქრები ბამ დარბიან თავში და როგორ ჭიანჭველები ისე არიან მაგრამ ამ შემთხვევაში როცა შენ თავს ეუბნები მე ვარ ნული ყველა ინფორმაცია ნულდება და შენ უკვე გეძლება საშუალება რომ ლიკვიდი დოგმა ნიშნავს სწორედ მაგას რომ ყოველი ინფორმაცია რაც ჩვენში შემოსულია გაანულო გააწყალო ანუ ახლიდან გადაამუშავო ხო და რადგან ჩვენ ამის საშუალება გვეძლევა როდესაც ჩვენ გავნულდებით აი მე მაგალითად მაგ ხერხს მივმართე ავტომატურად როდესაც გამოფხიზელის დრო დაიწყო ეს იყო 2000 რომელი წელი იყო 2007 წელი იყო როდესაც მე ეს ხერხი მოვძებნე და მივაგენი რომ როგორ გადავტვირთოთ ჩვენი თავი ანუ როგორ რესერტი როგორ გავუკეთოთ ჩვენ თავებს იმისათვის რომ ჩვენ ახლებური აზროვნება დავიწყოთ და შემდეგ შევისვენე რამდენიმე წელი და 2015 წელს ისევ გავაახლე ეს შუქი ისევ გავაახლე ეს რა ქვია ტექნიკა და 2015 წლიდან უკვე ინტენსიურად დავიწყე ამაზე ვარჯიში ანუ ჩემს თავზე ვარჯიში
და 2015 დაწყებული ვარჯიშის შემთხვევაში 2017 წელს, ანუ 2017 წელს დაიწყო გახსნა. ანუ წარმოიდგინეთ, რამხელა დრო სჭირდება ადამიანს, რომ თავისი თავი ჯერ გაანულოს, ანუ რესერტი გაუკეთოს თავის თავს და შემდეგ ღვთის ნაწილაკი გახდეს, ანუ შეუერთდეს წმინდა სულს სამებას, ხო? ანუ სული წმინდას. ეხლა მე მაგალითად სული წმინდას შეუერთდი მეთქი, ასე რომ ვთქვათ, ჯერ არ ვიცი, იმიტომ რომ მე ისე, ანუ ვიმყოფები ისე წმენდის პერიოდში და მე ჯერ კიდევ არ ვიცი, რამდენი დავალება კიდევ გამეხსნება და გამეხსნება. ანუ ჩემი მისია რაც არის, მხოლოდ ერთი რამე არ არის, რაც გაიხსნა. იქ შეიძლება მრავალი მისიები მაქვს შესასრულებელი, რომელსაც გამეხსნიან და გამეხსნა. ასე რომ დამოკიდებული არის იმაზე, თუ რა მისია გააქვს, რომ გაიგო. შენ რამდენად გაწმენდ შენ თავს, ხდები, რამდენად შეუერთდები სული წმინდას, რამდენად მისი ნაწილი გახდები. აი, ეს არის მნიშვნელოვანი, რომ დაიწყო თქვენი თავის წმენდა. სულ ერთია ეს რა საშუალებებით. მე მაგალითად ეკლესიაშიც დავდიოდი და ვეზიარებოდი კიდევაც და ის აღარ მეყო უბრალოდ რა, მათი დარიგებები, მათი წავლებები აღარ მეყო. მე უკვე შეცდომებით დაუშვეს თვითონ ჩემთან და უკვე გამომყო თვითონ სიტუაციამ გამომყო, გამაცალკევა მაგათგან, ანუ სასულიერო პირებისგან და უკვე მითხრა, რომ ახლა შენ მზად ხარ, რომ დაიწყო შენით უკვე აზროვნება და მართლაც დავიწყე მე ჩემი აზროვნება, თუმცა როგორც თქვენ უკვე თქვენ რამდენიმე თქვენგანი მიცნობს, მე ეს ჩემ დაუკითხავად არ გავაკეთე. ეს როგორც გითხარით პატრიარქის, ანუ თვითონ ილია მეორე სტუმრებით იყო ის, რომ ნებართვა, რომელიც მე ავიღე მისგან ეს დისტანციურად, მიუხედავად ისე რომ არ მოხდა ჩვენი შეხვედრა, დისტანციურ დონეზე მე ჩემი ნებით კი არ დავიწყე, თვითონ ზეციური ძალების ნებით, იმიტომ რომ მე მაინც ვაკონტროლებდი ჩემ თავს, რომ ეს არ იყოს ვთქვათ ბუნების ძალების მიერ რაიმე ვთქვათ ის ქმედება, რომ მე მეგონოს ჩემი თავი სწორ გზაზე ვდგავარ და არ დავიდგი არასწორ გზაზე. ხდები? ამისათვის საჭიროა შენ იცნობდე ყველა იმ წეს, იცნობდე წერილებს, იცნობდე ქრისტეს, იცნობდე აბსოლუტურად ყველაფერს იცნობდე, რაც შეგიძლია რომ გაიცნო და შემდეგ შეგიძლია მიმართო იმ ხერხს, რომ შეუერთდე სული წმინდას. უკვე სული წმინდის მეშვეობით დაიწყო შენ აზროვნება და ქმედება. როდესაც შენ გაიცნობ ქრისტეს და ქრისტეს ფეხ და ფეხ მიყვები, ანუ მის სიტყვებს, ეხლა მეგობრებო, სინათლე არ არის ჩვენთან და იმიტომ ფეხსაც ვივარ და იმას გესაუბრებით, რომ არ გამიფრინდეს ეს აზრები, რაც მინდა რომ გითხრათ და ნახე როგორი რამეა, როდესაც შენ ფეხ და ფეხ დღითი დღე დაიზღებ ქრისტეს სიტყვის წაკითხვას და მე მარტო წაკითხვას კი არა და გააზრებას, იმის შესრულებას, შენ უკვე დაწყებული გაქვს განწმენდა. ანუ ხდები, ჯერ თუ გინდათ გაანულეთ თქვენი თავი, ანუ ეს რესერტი გაუკეთეთ და შემდეგ დაიწყეთ ქრისტეს ცნობიერებით აზროვნება, მაგრამ ქრისტეს ცნობიერებით აზროვნებას, ანუ სახარებას ბევრს უთქვავს ჩემთვის, რომ ვერ ვიგებთო რა და თუ ანუ ნახე როგორ რამეა, შენ თუ შენ თავს რესერტი არ გაუკეთე, აი ეს არ გაანულე, ვერ გაიგებ მის სიტყვებს, ხდები? იმიტომ რომ შენ გიშლის, შენი შემოსული ნასწავლი, დოგმები, აზრები, ფიქრები, რავი, ათასგვარი სიბინძური არის შენ თავში, გიშლის ქრისტეს სიტყვების გაგებაში ხელს. მე მახსოვს 2015 წელს რო წავიკითხე სახარება, ჩინური იყო ჩემთვის. და 2017 წელს რო წავიკითხე სახარება, მე თვითონ რა არ მესმოდა ამაში, რა არის გაუგებარი, ყველაფერი ნათელია, რასაც ამბობს ქრისტე. ამიტომ ეტყობა, ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, გაწმენდილია შენი გონება და გული თუ არა, ხდები? მის გაგებაში, მისი სიტყვების გაგებაში. ეხლა მე მაგალითად ჩემი მასწავლებელი არის ქრისტე და არსებობენ ადამიანები, ზოგიერთის მასწავლებელი არის თქვათ ვიღაცა მუჰამედი, ვიღაცა ბუდა, ვიღაცა. მაგრამ ჩემი მასწავლებელი არის პირდაპირი მნიშვნელობით ქრისტე, იმიტომ რომ მან რაც მითხრა,
მე მახსოვს ჩემი ნაწერები რაც ქონდა, ანუ თავი რო რაღაცა მეგონა თქვა და აი ჭკვიანი წერდი, წერდი, ჭკვიანი კი არ მეგონა, წერდი, მოთხოვნილება იყო რომ ეწერა რა და ერთ დღესაც მე რო ქრისტე გავიცანი, ავიღე ეს ნაწერები და პირდაპირ დავხიე და გადავაგდე, იცით რატო? ჩემი მეთქი არაფერი არ არის, ეს უკვე ქრისტეს ყველაფერი ნათქვამი აქვს და თუკი ქრისტეს ნათქვამი აქვს, მე რა შუაში ვარ მასთან, ამ წერილებთან, ანუ ის წერილები მე რაც მქონდა ჩემიდან წამოსული, ხო? ისინი ავიღე და დავხიე და გადავყარე, ყველა. გარდა ის თინეიჯერების დღიურებიდან, რომ აქვს ჩაწერილი ლექსების სახით და ლექსები და ისინი არ გადავყარე, მაგრამ დანარჩენია ეს ჩემი მოსაზრებები, ვითომ რაღაცეები, რასაც ფილოსოფია და ისინი ყველაფერი გადავყარე, იმიტომ რომ რაღაც საჭიროა. ქრისტემ ყველაფერი თქვა თურმე, მე ვთქვი და მე რა შუაში ვარ ახლა ქრისტეს გადავახტე? აი ხშირად ესე მე მიკვირს მეცნიერები რომ დადგებიან ხოლმე და დაიწყებენ აი იმ ფილოსოფოსმა ეს თქვა, აი იმ იმან ეს თქვა, ეს იმან და ქრისტე ავიწყებათ, ქრისტე ყველა, ანუ ნებისმიერი მეცნიერი რომელიც ვიღაცა ფილოსოფიის სახელით ან ნიცშეს სახელით უნდა ფსიქოლოგი თუნდაც რომ ლაპარაკობს ამან ის გამოკლება გააკეთა იმან ის ისის ქრისტე ავიწყდებათ? ანუ მე როგორ მიკურს ხოლმე, იცი ბიჭო, ქრისტემ ყველაფერი გითხრა და რა შუაშია ნიცშე, რა შუაშია ვიღაცა არ ვიცი ვიღაცებს რო ახსენებენ ხოლმე რა, ანუ თუნდაც ქრისტემ დეყოფილი პირები რო მოყავთ ხოლმე როგორც მაგალითი, ხო? მე არ მესმის ეს რა, ქრისტე ყავს მასწავლებელი და შენ კიდე ადგები და ვიღაცას ნამუშევრებზე აგებ კოშკებს, არ გამოვა ეგრე რა. მე ჩემი აზრით ეგრე არ გამოვა, იმიტომ რომ თუნდაც ყველა ზოგიერთი თავის სახელი რომ დაიწყებს, ვიცადე, ნუ რაღაცა სახელი და იმის გვერდი, რაღაცა სახელი და იმის ოფისი, რაღაცა სახელი და იმის ორგანიზაცია, იმის სკოლა, იმის რაღაცა, იმის რაღაც. რა, ანუ თავის თავს წარმოგიდგენიათ ადამიანის სული კიდევ როგორ ამპარტავანი და ამბიციაშია, რომ ჩემია ეს, მე გავაკეთე. რა გააკეთე შენ? არაფერი არ გააკეთე გარდა იმისა, რომ ერთადერთი რაც შეიძლება უმაღლესი რამე გააკეთო, რომელიც შეიძლება თქვა, რომ აი რა კარგი რაღაც გააკეთე, სულიწმინდას შეუერთებს. შო, დანარჩენი რაც დაწერილა, რაც ყველაფერი არსებობს ამ ქვეყანაზე ფიქრის აზრით, ციტატის აზრით თუ ასე შემდეგ, თუნდაც ვეფხისტყაოსანი და აი ყველაფერი ეკუთნის სულიწმინდას, ხალხო. ანუ რა შენ, რა მე, რა ვიღაცის სახელი იქ დააწერენ რა, ყველაფერზე სახელები აწერია რა, ანუ სახელი მნიშვნელოვანი არაფერი არა ვართ გარდა იმისა, რომ ჩვენში შემოდის სულიწმინდა, გვაწვდის ინფორმაციებს. ამიტომ სულ დავა და ომი რო არის, არა ჩემია მართალი, არა შენია მართალი. რატო ხდება ესე, იცით? იმიტომ რომ ვერავინ არ ხედავს, რომ სულიწმინდა არის ერთი და მისია ყველაფერი შვილო და რა შენი არის მართალი და რა ჩემი მოსაზრება არის მართალი. ამიტომ არის ომები, ჩხუბები და ყველაფერი დღესდღეობით და ვერ გაგვიგია ის, რომ უზენაესი არის ღმერთი და მისია ყველაფერი და ის არის მართალიც და ის არის ჭეშმარიტებაც. და აი ეს გამოთქვა, მე ვიცი რომ არაფერი არ ვიცი, არის სისულელე. იმიტომ რომ მე ვიცი რომ არაფერი არ ვიცი, მაშინ რაღაცა მოგისმინე. ანუ შენ თუ იცი რომ არაფერი არიცი, მაშინ ესე იგი არც ის გწოდნია რომ სამება არსებობს. და მე თუ ვიცი რომ სამება არსებობს, სულიწმინდა არსებობს, მაშინ ვერ ვიტყვი რომ მე ვიცი რომ არაფერი არ ვიცი, ხვდები? ეხლა ამას იმიტომ ვიძახი რომ ერთმა ახსენა რა პატივცემ ამ გამოთქმასო და მე ვერ ვცემ პატივს, იმიტომ რომ მე ვიცი რომ არსებობს სულიწმინდა და თუ ვიტყვი რომ მე ვიცი რომ არაფერი არ ვიცი, მაშინ ვუარყოფ სამებასაც, ვუარყოფ სულიწმინდასაც და ვუარყოფ იმას რომ მე ვარსებობ საერთოდ. ხო და ამიტომ მეგობრებო, ჩვენი მისია როგორ უნდა გავიგოთ როგორ არის და სად არის და როგორ ვიპოვოთ, ამას გაგვანდობენ ზეციური ძალები იმ დონით, რა დონითაცაც შენ გაწმენდ შენ ეთერულს, ფიზიკურს და სულიერ სხეულს, ანუ ყველანაირ არს შენსას გაწმენდ. სალამი ყველას, ხო თია, სალამი, როგორ ხართ? მოკლედ ერთი სიტყვით ეს არის მნიშვნელოვანი და აქ მე აღარ იქნება ის ამბიცია რომ მე დავწერე, ჩემი ნაწერები იყო და წამართვეს. კარგი რა, ქრისტე რატო არ წერდა თუ იცით? რატო არ წერდა ქრისტე თუ არ იცოდა წერა კითხვა? ყველაფერი მამას ეკუთვნისო.
და რაც ხალხში დარჩა, ესე იგი ის აღიქვა ხალხმა. მეტი ვერ გაიგო. ქრისტემ შეიძლება რამდენი კიდე ილაპარაკა იმის იქით, რაც ვერ ჩაწერეს და არ ჩაწერეს, იმიტომ რომ ვერ გაიგეს. და ეხა მოდი დადექი და ილაპარაკე ისა ნაწერებიდან იქითხე რომ ისო აი ეს დაგვიტოვა ქრისტეს რაც სახარებაში მარტო ის უნდა გავიგოთ და იმის იქით აღარ უნდა გავიგოთ შვილო გითხრა ღმერთმა რა გაწმინდა შენი გული ჩაიხედე შენს გულში და ნახავ რამდენი ინფორმაცია შეგინდა ეხა სახარებაში ვიღაცამ დაწერა თუ არ დაწერა ეს მე სულ არ მაინტერესებს რა ჩემი გული როცა იწმინდება იქ ინფორმაციებს მაწვდის რომელიც ჯერ არც კი წამიკითხავს მაგრამ ეს ჩემი კი არ არის ეს არის სული წმინდის რადგან ყველაფერი სული წმინდას ეკუთვნის ყველაფერი შემოქმედებითი ეკუთვნის სული წმინდას და ამიტომ რა ბევრი ამბიციური ადამიანი ამ ქვეყანაზე რომ დადის ამ ამბიციით რომ მე დავწერე ვეფხის ტყაოსანი დაწერა შოთა რუსთაველმა რუსთავიო გეუბნება და რუსთავი არის ქრისტე იმიტომ რომ წყაროვარო მე გეუბნება წყაროვარო რომელსაც დალევ და აღარ მოგწყურდებაო და ეს დალოცვილი ადამიანი ვინც დაწერა ეს შემოქმედება პირდაპირ ამბობს რომ ეს ჩემი კი არ არის ვარ ვინმე მესხი მელექსე რუსთავისა დამითავ და არის პირდაპირ მიმანიშნებელი იმისი რომ რუს თავი განა ეს რუსთავი ჩვენი ქალაქი რო გვაქვს აქ არამედ რუსთავი არის ის წმინდა წყარო საიდანაც მოდის წყარო და არის შეუბღალავი ანუ საიდანაც გადმოედინება ცოდნის წყარო ეს არის სამება და აქედან გამომდინარე მეგობრებო რა ვიცი აბა გისურვებთ თქვენი თავის გაწმენდას იმიტომ დავარქვი ჩემს გვერდს ლიკვიდი დოგმა იმიტომ რომ ჩვენ თუ ეს დოგმები არ დავამსხვრიეთ რაც ჩვენ ვისწავლეთ ბავშვობიდან იმდენი სიცრუე და იმდენი ტყუილი და იმდენი რაღაცაზე პირდაპირ სიბინძურია რა ნაგავია გადასახრელი თუ არ გადავყარეთ ეს ნაგავი ჩვენი თავიდან მანამდე ვერ მივხვდებით რას ნიშნავს სამება და გვეგონება რომ ჩვენ ვართ მაგრები და ჩვენ ვართ მაგრები ჩვენ დავწერეთ ჩვენ მივხვდით ჩვენ რაღაცა არაფერი ჩვენ რაღაცა ის არის რომ ჩვენ გავუღეთ სული წმინდას უბრალოდ გული და მან მოგაწოდა ეს ინფორმაციები როგორ შეიძლება მე ამაზე თქვა შენ რომ ჩემია არაფერი არ არის შენი შო მორჩა კარგით მეგობრებო გისურვებთ ბედნიერ წარმატებულ მუშაობას თქვენს თავზე ქრისტე სვებარებოდეთ